გორის გიორგი ერისთავის სახელმწიფო დრამატულ თეატრში პროექტის აღმოაჩინე გორი პრეზენტაცია გაიმართა. პროექტის ფარგლებში კიდევ და ინფლუენსერებმა ქალაქში არსებული ისტორიულ-კულტურული ძეგლები დაათვალიერეს. შეხვდნენ გორში მოღვაწე ცნობილ ადამიანებს. გარდა ამისა, ქალაქის რამდენიმე ლოკაციაზე განთავსდა ბანერები, რომლის საშუალებითაც დაინტერესებულ პირებს შესაძლებლობა აქვთ გორის მრავალსაუკუნოვან ისტორიასა და ტრადიციებს გაეცნონ. პრეზენტაციას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. აღმოაჩინე გორი მიზნად ისახავს ქალაქის უკეთგაცნობას, როგორც ქართველი, ისე უცხოელი ვიზიტორებისთვის. ეს არის გორის ახალი იდენტობა, ანუ გაიცანი გორი, რომელშიც ჩვენ ერთი წლის განმავლობაში შევეცადეთ, რომ მოგვეძიებინა ადამიანები, რომლებსაც მნიშვნელოვანი როლი აქვს როგორც ქვეყნის, ასევე ქალაქის ისტორიაში, მოვლენები, ადგილები, რომელსაც შევთავაზებდით როგორც ადგილობრივებს, ასევე ტურისტებს, უცხოელ ვიზიტორებს, რომ გაიცნონ ქალაქი, გაიცნონ არა ერთპიროვნებასთან იდენტიფიცირებული ქალაქი, არამედ ქალაქი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის ისტორიაში, და გავაცნოთ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ ამ ქალაქიდან, ან კიდევ ამ ქალაქთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი როლი შეასრულეს. ეს არის მართლაც ახალი ინფორმაცია და მაქსიმალურად განსხვავებული იმ ინფორმაციიდან, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის პერიოდში. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ამ პროექტს მართლა დიდი მნიშვნელობა ექნება სამომავლოდ ქალაქის იდენტობის გასაცნობად და გავაგრძელებთ ამ ხრივ მუშაობას და სხვა კიდევ საინტერესო ფაქტებს და მოვლენებს შევთავაზებთ საზოგადოებას. დღეს ჩატარდა ძალიან კარგი ღონისძიება. ეს იყო ტურისტულ ლოკაციებზე განთავსებული ბანერების შესახებ, სადაც QR კოდით შეუძლია თითოეულ ტურისტს და ჩვეულებრივად ყველა მოქალაქეს გაეცნოს გორის ისტორიას, გორში დაბადებული ადამიანების და მოღვაწე ადამიანების ისტორიას და ასე შემდეგ. და დღეს ზუსტად პრეზენტაცია იყო ამ ბანერების და ამ ლამაზი ისტორიის. აქ გამოვიდნენ, მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა ორგანიზაციებმა და რაც მთავარია, დღეს გავეცანით, გაგვაცნეს გორის ციხის პროექტი, ტურისტული პროექტი, რომელიც ძალიან საინტერესო და ძალიან მიმზიდველი იყო. წარმატებებს უსურვებ ამ პროექტს. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგი პროექტია, რადგან ამ პროექტმა კიდევ ერთხელ ხელი უნდა შეუწყოს ჩვენი ქალაქის პოპულარიზაციას, რადგან კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დღეს ტურიზმის განვითარება ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულებაა და სწორედ აი ამ მიმართულებით აქვს ძალიან დიდი ძალისხმევა როგორც ცენტრალურ მთავრობას, ისე ადგილობრივ თვითმმართველობას შადებული. ამიტომ ვფიქრობ, რომ აი ეს ყველა ის ობიექტი, რომელიც ჩვენს ქალაქს ალამაზებს, რომელი ობიექტის შეიძლება ითქვას ჯერ კიდევ არ არის დამთავრებული, არ შანს და სამომავლო გეგმები გვაქვს, აი ამ მხრივ ვფიქრობ, რომ ძალიან დიდ წვლილს შეიტანს როგორც კულტურული, ისე ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია.